ეს სერიალი არ არის სიყვარულზე. განა იმიტომ, რომ თავარ გმირებს არავინ უყვართ. უბრალოდ კორუფცია არ უხდება ლავსთორებს. შესაბამისად, ეს სერიალი იქნება კორუფციაზე, ნეპოტიზმზე და სხვა არარომანტიკულ რაღაცებზე. ეს ზაურიკოა, მეგობრებისა და ოჯახის წევრებისთვის ბატონი ზაური. ზაურიკო პოლიტიკოსია, როგორც ქართველი პოლიტიკოსების უმეტესობამ. მანაც ასე დაიწყო პოლიტიკური კარიერა. ზაურიკოს დაუფასდა ავტომატი ცირბილი და პარტია დასავლური ჯიგრების აღმასრულებელი მდივანი გახდა. დასავლურ ჯიგრებში 6-თვიანი წარმატებული საქმიანობის შემდეგ ზაურიკო მემარცხენე ცენტრისტ მემარჯვენეებში გადავიდა. შემდეგ ეს პარტია დაალომარდა და მართველ პარტიას სტაბილურობა სტაბილურობისთვის შეუერთდა. ზაურიკოს ბიუჯეტის ჭამისა და გამორჩენის დეპარტამენტი ანდას. მან დეპარტამენტში დასაქმებული თავის ნათესავებიც ახეირა, ცოტას თავადაც გამორჩა და საცხოვრებელი სახლიც ოდნავ შეარემონტა. მაგრამ ხანგრძლივ ეს სოფელი გაახარებს ვისმე განა. ქვეყანაში რევოლუციის სუნი დადგა. შემდგომში თევზების რევოლუციად წოდებული რევოლუცია ზაურიკოს პოლიტიკურ კარიერას დასასრულს უქადა. მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ჩვენი სერიალის მთავარ გმირს ზღვის პროდუქტებიც ხვარებია. ახალ მთავრობაში ზაურიკომ პრობლემების მოგვარების ბრწყინვალე ნიჭი გამოავლინა, თუმცა უკეთესი შემოთავაზება მიიღო და შეუერთდა პარტიას ფულები. პარტია ფულები ხელისუფლებაში მალევე მოვიდა და ბატონმა ზაურიმ პრობლემების მოგვარების დეპარტამენტი ჩაიბა. მის საოჯახო ალბომს დღეს ერთადერთი ლამაზი ფურცელი ჩაემატება. 28-წლიანი ლოდინის შემდეგ ზაურიკოს ბავშვი შეეძინა. ანა! ბავშვი ტირის!